თამაში და ისე ვაკეთ გადმოიტანეს ბურთი. ჩვენები ჩარეკვაზე თამაშებიან, ასე თქვა იმისას. ერთ-ერთი აი კარგი ეპიზოდი. გადასარევის შეტევა შეიძლება წამოვიწყოთ. კი, კაჭერავა არის ბურთით. შემოაგდო კაჭერავამაც დატოვა ბურთი, მაგრამ ვის შემოაგდო? აუჩი გადავიდა ბურთი. აქ კაჭარავას გამტუნება ალბათ არ არის უპრიანი. ამ ბიჭმა ისეთი რამე მოინდობა. 12 ნომრად ვიზენ სარგმარო. იშვიათად რომ ვინმე აპატიებს. და რაც მოინდომა მიიღო კიდეც მე. ხო, ნუ ეს აბსოლუტურად არ არის საჭირო, ნამდვილად გეტყვით. თუმცა დაძაბულობა ხანდახან ისე პიქს აღწევს მოთამაშეებს შორის, რომ რაღაც განტვირთვისათვის საჭიროც არის, როგორც ქორწინს უხდება კაინუშტიკრივი ოღონ ფარგლებში, ისე რაღაცაც უხდება. მაგრამ ნუ იმედი დიდი მე უნდა ვიქონიოთ, რომ ამით ყველაფერი დამთავრდა, ბოლი გაუშვეს მოთამაშეებთან და